ჩემთვის იყო ღვინო და ღვინის იქით იყო ყველაფერი არაყი. სხვადასხვა ბოთლებში სხვადასხვა ფერის და ასე შემდეგ, მაგრამ მერე უკვე გავერკვე. ეხლა დავივლი მე და აბა დავათვალე. მაშინ იქ დამიგონეთ მავნეთ მეგობრებო, აი ესეთი ამბავი გვაქვს. წამო ესე გავყვეთ. აქ ამერიკული ვისკებიაო. ძალიან მაგრა მიხარია, რომ აი ესეთი რაღაცეები საქართველოში არის. უფრო სწორედ დაიწყო რა, მეორე ტარდებაო. შარშან ვერ დავესწარი, მინდა რომ ეს ნახოთ რა, იმიტომ რომ ჩვენ რა ფეტვი გვირევია მაგის ზედავატი, მთელი სოფლიო ვისკის სვავს. გასაგებია რომ ხო, აი დედა უტირა სოფლურ ჭაჭას რა ჯობია და რამე, კაია. მაგრამ ვისკები დამიჯერეთ, კაია, ნუ კიდე ერთ ვიტყვი რომ ძვირი სიამოვნებაა. ალო ვისკებს თუ დავუწყებ დევნა და რაღაცა, ზოგი აგროვებს ამას არ გირჩევთ, იმიტომ რომ სანამ ცოცხლები ვარ დალე, თორე როგორც კი ღმერთმა დაგიფაროთ, იმ თქვენ ვისკს ვიღაცა მეზობელი ტარიელა გადმოვა და დაუსხამე რაღაცაში და ხაშთან ერთად დააყუმბარებს, ასე რომ თუ გაქვს დალიეთ. აი ეს ჩემი საყვარელი ვისკია ტულამური, ქალაქის სახელია პატარა და დევიდ რაღაცა, მოკლედ აბრევიატურა სახელი და გვარც. ანუ მაგებში ნელა გარკვევა დავიწყე რა. მოდი ბატონო ვანო. ნუ აქ ბევრი აი ისეთი რომ დამილევია და ვიცი რა გემოსიც არის. ბევრიც ისეთია რომელიც არ დამილევია და აზზე არა ვარ. აბა აქ რა ხდება? აქ უკვე ტეკილას დავინახე? არა, ტეკილა არა, ვისკია. ანუ როგორ გითხრათ რა, ვისკში თუ გარკვევა დაიწყეთ, აი როგორ რა შეიძლება შეადარო გინ მხატვრობას. აი მიმდინარეობაში რომ მხატვრობა, კი და მუსიკა. მიმდინარეობა, აი ვისკიც ეგეთი რაღაცაა რა. მე ახლა ვიღაცას რაღაცას არ ვასწავლი, რაღაცა. ყველა დიდი თავი კი არა მაქვს და სავისკე ის, მაგრამ მე რაც გავერკვიე ამდენი ხის განმავლობაში, დაახლოებით ერთი 15 წელია დავიწყე ნელ-ნელა გარკვევა. ხა 15 წელი ცოტა დრო არ არის, რომ მაგიებში გაერკვე. ნუ შეძლებს დაგვარად, იმიტომ რომ არის